Dabalı salamı gaderiz. Var mı? Var mı? Var mı? Var mı? Var mı? Araperi, burada direktörüme mağusuna şeci verebilirim. Var mı? Var mı? Bebeğe varım, Roskos. Yoo, şen arası iras etmiş bebeğe çemi. Ekoş. Nasıl jeli onda da isa çoto. Diye o kadar kanımayın onu. Anız gavu kardı be, zura rus vaziyat tam. Ağır, ağır, ağır. Kartta geti kuzup koyulur bir. Egen inov çay zarım velo sporçı. Akit şeme kıza bin. Kavgir ha. Thank you.
ერთი არავის თან არ ვარ როგორ ჩენთან. მოდი რომ დავამთავრებთ, მოსკოვში წავიდეთ და იქ ვისწავლეთ, ჰა? მერე მაჩენს რა? მამა, კარგი რა ხათუნა რა, ასე არ შეიძლება. ცოტა ამოასუნთქე მამაში. სულ მამა და მამა, პატარა ხომ აღარ ახარ. ხო, კარგი, თქვა დავტოვეთ ყველაფერი და წავედით. მე რა ვფიქრობ, ლექსორა კუჩონოს მარტო დარჩება. ლექსორა შუაში. როგორ თურა შუაში? აა, მართალი ხარ, თან წავიყვანოთ ლექსო. წერეთ მივაყოლოთ ჯიმკა, მიხო, ეკა, ახათემო და ბატონ თორმიკი არ დაგოიწყდეს რა. ხათუნა სადა? სადა რე ხათუნა? წავიდა. გაწავიდა. არ გეთქვი. გაწავიდა მითხარი თბილისში? არ ვიცი. ჰა? წამოდი რა. გეხვეწები, წამოდი რა. ხათუნა. მართლა უსინდისო ხომ არა? რა გინდა ეს ზალა ჩემპიონობა? გეხვეწები, წამოდი რა, წამოდი. მართლა წამოხვა? დამიცადე. რა სიტყვით ამხანაგო ჩემპიონო? მაინც აიღებდით პირველ ადგილს, შეჯიბრი რომ დანიშნულ დღეს დაწყებულიყო. ფიქრობთ თუ არა თქვენ რომ მიზნის მისაღწევად ყველა ხერხი გამოდგება და რომ სინდისი ადამიანისათვის ზედმეტი ბარგია? ნუ წამოვიგებთ ცალკეული ელემენტების პროვოკაციულ გამოხმავებას. ჩვენ ჩემპიონობას ულოცავთ სურათს. მიულოცეთ. დღეს 1 აპრილია. თან დაიხურა პირდაპირ და თემა დაგვწის თვალები აღარ შეფოთება საფლავში მოთობეთ ხოლმე. რა მოხდა? Эх. Амухта. Ну, камешек.